გამარჯობა ყველას, თქვენ უყურებთ Food 4G-ს, მე ვარ ნუცა კოპალიანი. ალბათ შეამჩნევდით, რომ როგორც კი დადგა მაისი, Food 4G-ს გვერდი გაწითლდა. და ეს არის მარწყვის დამსახურება. სწორედ მარწყვის დახმარებით აღმოვაჩინე რეცეპტი, რომელიც ამ სეზონზე გახდა ჩემი ამოჩემება. მე რამდენად ვამზადებ, არ ვიცი, მაგრამ ვამზადებ მარწყვის ორცხობილებს თეთრი შოკოლადის ნატეხებით. უმაგრესი რეცეპტია, იმიტომ რომ ინგრედიენტები უბრალოდ უნდა ჩაყაროთ, აურიოთ და ზუსტად 10 წუთში, 10 წუთი რა არის, გექნებათ უგემრიელესი ორცხობილები. დღეს ჩვენ დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, მარწყვი, რომელიც უნდა დაჭრათ კუბებად, თუ საშუალო ზომის მარწყვია 4-ად გაჭერით, მე გავჭერი 2-ად. რა თქმა უნდა, ასევე დაგვჭირდება კარაქი 180 გრამი, დაგვჭირდება ფქვილი, 1 ცალი კვერცხი, შაქარი, როგორც ყავისფერი, ასევე თეთრი, აქეთ გვაქვს უკვე გამაფხვიერებელი, საცხობის სოდა, ვანილი და თეთრი შოკოლადის ნატეხები, რომელიც ჩვეულებრივი შოკოლადის ფილა ვიყიდე, დავტეხე, უბრალოდ ცოტა ხანი საყინულეში მქონდა, ან მაცივარში შეგიძლიათ, რომ არ დადნეს. ვიწყებთ ინგრედიენტების შერევას, მაგრამ სანამ ამ პროცესს დაიწყებთ, არ დაგავიწყდეთ, ღუმელი კარგად გაახურეთ 250 გრადუსზე. ეს აუცილებელია, რომ კარგად გახურდეს ღუმელი. პირველი არის კარაქი ოთახის ტემპერატურაზე გამდნარი. და გავთქვიფოთ. კარგი დარბირებული კარაქი ძალიან ადვილად ითქვიფება. ახლა ორივე შაქარი, ჯერ ყავისფერი შაქარი, თეთრი შაქარი, სხვათა შორის მარიმ რამდენიმე დღის წინ კარგად აგვიხსნა რა განსხვავება ამ ორ შაქარს შორის, თუ მიადევნეთ თვალი Instagram გვერდს. კარაქს ურევთ შაქარს. შაქარი და კარაქი აერი, ახლა კვერცხი. იმიტომ არის მარტივი კიდევ ეს რეცეპტი, რომ უბრალოდ უნდა აურიოთ ინგრედიენტები. ძალიან ცოტა დრო შეძლება. სულ ინგრედიენტებს რომ მოვრჩებით, ცალკე ჯამში ვიწყებთ უკვე მშრალი ინგრედიენტების შერევას. ამ შემთხვევაში ფქვილი, ჭიქა ნახევარი ფქვილი. საცხობის სოდა. მე ვუმატებ კიდევ ცოტა გამაფხვიერებელს, უფრო მომწონს უხდება და ვანილი. მშრალი ინგრედიენტები კარგად შეუვლიეთ. საერთოდ მიყვარს ჩერსველი ინგრედიენტების, შემდეგ მშრალი ინგრედიენტების ცალკე არევა და ბოლოს უკვე შეერთება. უფრო თანაბრად ნაწილდება. დავიწყეთ. ეტაპობრივად ჩავყაროთ, ჯობია უფრო კარგად შეექნება. ჩამს როგორც კი ათქვიფავთ მიქსერით, შემდეგ უკვე მარწყვი ჯობია რომ შევურიოთ კოვზით, იმიტომ რომ მიქსერით შესაძლოა რომ ძალიან დაიჭყლიტოს. მოკლედ, ამ ორცხობილების მთელი მუღამი, თუ შეიძლება ითქვას, არის ის, რომ შიგნით გვხვდებათ ძალიან ესეთი ფრეში, რო ვთქვათ, მარწყვი. ცოცხალი 10 წუთში ვერ ასწრებს ის, ასე ვთქვათ, ჯემად გადაქცევას და არის ძალიან ცოცხალი მარწყვი შიგნით. გააწითლოს ახლა ჩვენი ცომით. მარწყვი არის ერთი ჭიქა დაახლოებით საკმარისია, თუმცა თქვენს გემოვნებაზე არის ესეც დამოკიდებული. ნახეთ უკვე რა კარგად გამოიყურება. თანაბრად გადავანაწილოთ. გამისინჯავს ორცხობილები მარწყვის ჯემით, შიგ თავსით, მაგრამ
მართლა ჩემი აღმოჩენა არის ამ სეზონზე, რომ ამოჩემება უბრალოდ ისე მომწონს ეს ორცხობილები თან იმდენად მარტივი მოსამზადებელია. რამდენი წუთი დაგჭირდა? 5 წუთი სადღაც ცომის მოსამზადებლად. რაც შეეხება თეთრ შოკოლადს, მოდი გაჩვენებთ, ნაწილს გავაკეთებ შოკოლადის გარეშე, ნაწილს შოკოლადით. ეს გაითვალისწინეთ, რომ სიტყვას უფრო მოუმატებს ორცხობილებს, ამიტომ ესეთ თქვენი გადასაწყვეტია, შეგიძლიათ შოკოლადი უბრალოდ გამოტოვოთ. მაინც ძალიან გემრიელია. რა თქმა უნდა, ჩვენი ჯადოსნური კანოლა სპრეის ზეთი, რომლითაც გარანტირებული იქნება, რომ თქვენი ორცხობილები არ მიიწვავს და თანაბრად გადანაწილდება. ვიწყებთ მოკლედ დადებას თუნუქის ფირფიტაზე. გაითვალისწინეთ, რომ ძალიან გადიდდება ზომაში ორცხობილები, ამიტომ მანძილი ვეცადოთ, რომ გამოვტოვოთ. ფორმის მიცემას არ აქვს მნიშვნელობა, აი ესე, როგორც მოგიხერხდებათ, ისე დავდოთ. ნახეთ. ის დავჩაგრე, პატარა გამოვიდა. ეს თვითონ გაიშლება და მენდეთ ძალიან კოხტა ფორმას მიიღებს. როგორც დაგკვირდით, თეთრი შოკოლადით ავურიოთ. აი. ნახეთ. თუ გექნებათ უკვე გამზადებული ნატეხები თუ იყიდით, უკეთესია. მე მქონდა შოკოლადის ფილა, დავტეხე, ცოტა ხანი მაცივარში გავაჩერე, იმიტომ რომ დატეხვის დროს ძალიან დამირბილდა. აი ასე. შემდეგი იქნება თან მარწყვით, თან შოკოლადით. თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული. მზად არის, რომ ღუმელში მოვათავსოთ, ღუმელი უკვე კარგად გახურდა და გაითვალისწინეთ, დანიშნეთ დრო. 10 წუთი არის საკმარისი. მაქსიმუმ 2-3 წუთის დამატება დაგჭირდეთ. ზუსტად 10 წუთში გამოცხვა ჩვენი ორცხობილები, აი ესე გამოიყურება. მარწყვი, ნახეთ. როგორ ჩანს. ამიტომ მიყვარს. ნახეთ რა კარგი არის შოკოლადები შიგნით ჩანს. ძალიან მომწონს, აი ძალიან მარწყვი არის შიგნით ცოცხალი. მოკლედ მოამზადეთ, ბავშვებისთვის მოამზადეთ, ბავშვებს განსაკუთრებით მოსწონთ, იმიტომ რომ მე მგონი ყველა ბავშვი გიშდება მარწყვზე, თან სეზონი არის. რა თქმა უნდა, ზუსტ დოზებს, ინგრედიენტებს ნახავთ ვიდეოს ქვემოთ ბმულზე, მე დროებით გემშვიდობებით.